მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროსარხის სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ჩვენთვის ძალიან საყვარელი ტარო ასე თემაზე თქვენს წინ ძალიან დიდი პრობლემა გაქვთ გადასალახი ძალიან დიდი როგორ იქნება ეს ყველაფერი რამდენად ადვილად გადალახავთ ნახოთ ხო რამდენად ადვილად გადალახავთ რამდენად შეძლებთ აი მშვიდობიანად წნარად გაწონასწორებულად აი ამ დიდი პრობლემის გადალახვას ნახოთ ნახოთ აბა თქვენი წარსული ჯერ შევეკითხოთ ერთი თქვენს წარსულს ვისაც აინტერესებს ეს საკითხი დარჩით თქვენი წარსული როგორ ხედავთ თქვენ თქვენი განწყობა თქვენი მენტალური მდგომარეობა თქვენი წარსული ყველაფერი ძალიან ისე კარგად იყო ბავშვობაც მშვენიერი მხიარული ნახეთ მაგრამ ბუნებით ჯიუტი ადამიანი ბუნებით ჯიუტი ადამიანი რომელიც არ უჯერებს არავის გამოცდილ ადამიანებს და უნდა რომ თვითონ რაღაცნაირად შეებრძოლოს ყველაფერს და გაუგოს აი ამ სამყაროს თავისი ასე ვთქვათ შეიგრძნოს სამყარო თავისი სხვადასხვა ფერით და სხვადასხვა შეგრძნებებით და ვნახოთ აბა რა მიიღეთ თქვენ აი ამ რისკიანი ნაბიჯებით ვნახოთ რა მიიღეთ შენელება წინააღმდეგობები თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ მომყევი მე ნუ ჩემზე სწრაფად მომედიხარ მომყევი ვერ მოყვები ვერ გეწევი თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ ვერ გეწევით შენ სხვა მიმართულებით მიდიხარ მე სხვა მიმართულებით გეუბნები წამოდი მაგრამ არა თქვენ მას არ უჯერებთ ეს იყო დაკავშირებული გზნობებთან პირად საკითხებთან პირად ურთიერთობასთან ნახოთ აბა როგორ იყო ეს მიგიყვანათ თუ არა ეს ამ ურთიერთობამ დანაშაული შეგრძნებამდე მიგიყვანათ თუ არა ამ ურთიერთობამ აი ესეთ მდგომარეობამდე ეს იყო წარსული ნახოთ ეხლა თქვენი აწმყო ეხლანდელი მდგომარეობა ნახოთ რა კვალი დატოვა თქვენზე წარსულმა წარსულის გულის ტკივილებმა წარსულის ასე ვთქვათ კრახებმა მარცხებმა სხვადასხვა სფეროში სხვადასხვა სიტუაციაში ნახოთ ანუ განსაცდელმა რამდენად გაგზარდათ თქვენ პიროვნულად აბა ნახოთ ან განსაცდელმა თქვენ გაგზარდათ ასეთნაირად ილუზიის მიღმა იმყოფებოდით მაგრამ ყველაფერს ამას აცნობიერებთ თქვენ განსაცდელმა შეიძლება ითქვას დამატებითი ფრთები შეგძინათ რომ თქვენ უფრო სწორი ნაბიჯები გადადგათ და უფრო თავისუფლად იმოქმედოთ ხო გესმით აი რაღაც აი მოძრაობის და ფიქრის არეალი გაიზარდა თქვენი აბა შევხედოთ კიდევ რა ხდება აწმყოში რა ხდება თქვენ იცით რა არის გამოცდილებასთან ერთად ცოტა იყოს პატივმოყვარეობა სიბრაზეც გაქვთ იცით კონკრეტულ ადამიანზე შეიძლება კონკრეტულ სიტუაციაზე სიბრაზე და რაღაც ისეთი შურისძიება მოყვება თითქოს ბოღმასავით ხანდახან ხომ არ გონიათ რომ ხართ მარტო მარტოობის შეგრძნება გაქვთ ხანდახან ხო მაგრამ იცით რა იმდენად გსურთ თქვენ იმდენად გსურთ რომ იყოთ სიყვარულში იმდენად გინდათ რომ თქვენთან იყოს თქვენი პარტნიორი საყვარელი ადამიანი რომ ეს ყველაფერი მართლაც იქნება აი ნახეთ იმედიანობა ხელში კვერთხი გიჭირავთ რომელიც აი ნახეთ რაღაცნაირად აყვავებულია ფოთლები აგზეთ ანუ სურვილის ასრულება არის პერსპექტივაში თქვენი სურვილის ასრულება მაინც და მაინც შეფოთლილი ვერ არის ეს კვერთხი ანუ მაინცდამაინც ისე ვერ ასრულდება როგორც თქვენ გინდა მთელი სისრულით მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ნაწილობრივ იმდენად დიდი სურვილი გაქვთ იმდენად დიდი ნათელია თქვენს გულში აი რაღაცა რწმენა იმედი რომ ეს ყველაფერი მოვა შედარებებს ახდენთ თქვენ არ გინდათ ეს შედარებები ის რო ასეა მე რატო ვარ ასე ის რო ისეა მე რატო ვარ ასე მეც მინდა ისე ვიყო იცით რა არის შეიძლება იმას შურს თქვენი რაღაცა მაგრამ თქვენ რო შურთ იმ ადამიანში რაც არის ის თქვენ არ გაქვთ მაგრამ შეიძლება თქვენ გაქვთ ის რაც იმას არ აქვს ამიტომ შედარებებს თავი დაანებეთ არ გინდათ ეს შედარებები შედარებებს კარგი არაფერი არ მოყვება შედარებებს მოყვება მარტო ჯიბრი მეტი არაფერი სამიანი ამოვიდა სამიანის კარტი ეს არის შემოქმედებითობა შემოქმედებითობა ეს არის უფლის მადლი
ღვთის მადლი. Აქვე ჩანს მთვარე, ეს არის წარსულის სიმბოლო, წარსული რომელიც იყო, რომელიც დასრულდა. Მშვიდობიანად, თქვენ ცოცხალი ხართ, თქვენ აგრძელებთ სიცოცხლეს, ცხოვრებას, იმედიანად. Ყველაფერი კარგად იქნება, აქ ჩანს აღმოსავლური ეზოთერული ენერგიებს მიხდ, რეიკი გაგიკიათ, უნივერსალური ენერგია. Ну, ქრისტიანულად ღვთის მადლი. Вот ღვთის მადლი. Ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე. Არ ვიცი ნიჭის სახით, რაღაცა შანსების სახით თუ რა არის, აი ყოველ შემთხვევაში რაღაც გამონათება, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი შემოქმედებით უნარიანობა, რაღაცა ნაყოფიერება და ასე შემდეგ. Აი ნახეთ რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ერთი პერიოდი მთავრდება და ახალი იწყება. Აი სულ რაღაც ძალიან მალე მთავრდება ეს ყველაფერი, რაღაც ერთი ფაზლი სჭირდება და დასრულდება ეს გაურკვევლობა, რომელიც თქვენ გაგაღიმებთ, სასიამოვნოდ, სასიამოვნოდ გაგაღიმებთ და იწყება ამის მერე უკვე ახალი პერიოდი. ეს ახალი პერიოდი არის ფრიად ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ სამყაროს დახმარებით ხდება ეს ყველაფერი. სამყაროს მთლიანი ძალების ჩართვით ხდება ეს ყველაფერი. სამყარო დგას თქვენს გვერდით. აი ეს ხინი იქნება, გაჭირვება იქნება, ფიქრი იქნება, თუ სევდა იქნება, თუ დიდი სიხარული თუ წარმატება. აი თქვენს გვერდით არის სამყარო. ხო, აქ ჩანს თქვენ, აქ ჩანხართ თქვენ. ნახეთ აი აქ პაწაწინა, აი ეს ხართ თქვენ. Თქვენ ხართ აი აქ გაჩერებული, აი აქ. ეს გაქვთ გავლილი. ეს გაქვთ გავლილი და ეს გაქვთ გასავლელი. ნახეთ, დიდი გზა გაქვთ გავლილი უკვე და ეს დარჩა. ეს არის პრობლემებიანი, ბარიერებიანი, რაღაც ტკივილიანი გზა და თქვენ დასახული გაქვთ მიზანი, რომ აი აქ მიაღწიოთ, აი აქ მიხვიდეთ, აი და მიხვალთ კიდევაც. ეს არის თქვენი ცხოვრების გზა. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენი ცხოვრების გზა. ნახეთ, შემოკარგო. როგორი დაბრძენებული ხართ, რამხელა წარმატება გელოდებათ, რომ იცოდეთ თქვენ. სიმშვიდეში წარმატება, სიმშვიდეში მოდის წარმატება თქვენთვის, ხო გესმით? აი ძალიან ისე ცხოვრების დინებას მიყვებით და ცოტა არ იყოს დაღლილი ხართ ემოციურად. Და აი თითქოს ბრძოლაც გეზარებათ, მაგრამ აი ბრძოლა რო გეზარებათ, აი სწორედ ეს არის კარგი, იმიტომ რომ უფრო ადვილად მოდის. აი ეს სპაზმიური მდგომარეობა მოხსნილი გაქვთ, გესმით, რაც აკავებს ხოლმე, აი ერთგვარი ბლოკები რომ არის, ენერგეტიკული ბლოკები. თქვენ შემთხვევაში აი ეს მოხსნილია და ანუ რისი თქმა, იმიტომ რომ გახსნილია არხები, რომ შემოვიდეს თქვენთან წარმატება, დიდი სიხარული და დიდი ბედნიერება. აი ეს არის ღვთის მადლი. ემოციები. ემოციები, წყალი, ემოციები, თევზი, ეს ყველაფერი დაკავშირებულია ემოციებთან. ემოციებთან დაკავშირებით თქვენ მიიღებთ ძალიან დიდ სიხარულს და დიდ კმაყოფილებას. ეხლა ვნახოთ თქვენი მომავალი. რა გელოდებათ თქვენ? რა გელოდებათ თქვენ მომავალში, ნახოთ. აი ნახეთ რა გელოდებათ მომავალში. თქვენ ძალიან მამაცი და ძალიან გულადი ადამიანი ხართ. არ ეპოებით თქვენს დარდებს, თქვენს ბარიერებს, თქვენს წინააღმდეგობებს. აქ ჩანს მცენარე, რომელიც ძალიან ისეთ მშრალ ქვებში აღმოცენდა. მისი სურვილი იყო ეს. მისი სურვილი იყო და აღმოცენდა, ხო? აი რაღაც გამოვიდა, გამოვიდა და ხედავს, რომ ირგვლივ ძალიან ლამაზი სამყაროა, თისფერი ლაჟვარდოვანი ცა. ირგვლივ მცენარეები, მოეწონა ეს ყველაფერი და უხარია. ასე ვართ ჩვენც. სიცოცხლე მაინც ღირს, მიუხედავად ყველაფრისა, ჩემო მეგობრებო. მაინც ღირს. აი ესე. ნახეთ, ეს ხართ თქვენ. გაბედული ადამიანი, რომელიც ამ ცხოვრებისეული რაღაც განსაცდელების საფუძველზე რომ მიიღეთ თქვენ აი სიბრძნე, სითამამე, სიძლიერე, ამას ყველაფერს გამოიყენებთ. უფრო ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმის დროს. და ვნახოთ აბა თქვენი ჭკვიანური ნაბიჯები როგორ ჩანს. თქვენი, აი ნახეთ, სიმწიფე.
Țipe, ესე იგი, ნახეთ, გამოცდილი, დამწიფებული, მომწიფებული, შემდგარი პიროვნების ნაბიჯები. Წარსულში გადადის ეს ყველაფერი მტკივნეული რაც არის და თქვენ, რომელიც ხართ აი ასეთი უკვე დამშვიდებული, დაწყნარებული ადამიანი, და ცოტა დაღლილიც, ემოციურად ცოტა დაღლილიც, ჩანს ასეთი რაღაცა. Bedi gimzadept tkuen, ასე ვთქვათ, სიუხვეს. Ეს არის წარმატებული სიუხვე, ეს არის, არ ვიცი, ქველმოქმედება, ეს არის ღვთის მადლი თქვენზე. Ეს არის ღვთის მადლი, გიზიარებთ სამყარო თქვენ ამას, ამ ღვთის მადლს, სიკეთეს, სიმდიდრეს, შეიძლება ეს ეხებოდეს პირად საკითხებსაც, დიდ ბედნიერებას, რაღაცას იმსახურებთ თქვენ სამყაროდან, ძალიან მნიშვნელოვანს, ძალიან კარგს და ძალიან ბედნიერს. Და თქვენ მიიღებთ ამას. Აი ესე, ეს არის მომავლის კარტი, თქვენთვის ოშოძენ ტაროსაგან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ასრულებული ხოს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში. Შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიკი და მოწონება უმნიშვნელოვანესია ტაროსთვის, ჩემთვის, ტაროსარხისთვის და თქვენთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. Ვიმეორებ 599-577-343. Და ამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ ამირეკეთ. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații că nu knebit gaptrile boli, damșuide boli, gazonasore boli, deși iară boli. Gidem și gaxele, ce îmi telefonul nume, schutiți hrați hra, hutiți švidi švidi, sami od hrisa. Da, mi reket. Mina gisurut ceam teluba, pednireba, gargat, hopna, da, hutiți ce îmi na cornodet. Mama va se hotramte.